გინდათ თუ არა ახაცოს თქვენი მეკვლა რომ ვიყო? კი, მოდით ბახტრიანის რანო. გინდათ თუ არა ახაცოს რომ შენი მეკვლა ვიყო? კი. რატომ? ჯოს სექსუალურ კალბატონი ხარ და რა გიყურებ კაი ბეღი იქნება აშკარა. რომ იყურებ ეს მეტყობა. კი, რა იყავ. იყავი რა. სულ თუ გაქვს რომ ახაცოს თქვენი მეკვლა ვიყო? აა აქ არ ვიქნებ თბილისში. ისე ისე ამოვნებთ. ა შანსი არ არის ვერ წამოვალ ხო ვერს? არა, ამერიკაში მივდივარ. თუ გაქვს სურვილი რომ ახაცოს თქვენი მეკვლა ვიყო? მომჯანინინო ჩო. რატომ? აი მე მაინც ამაიც მე რა. შიხარული იქნება, ბედნიერება იქნება. ჩვენ ოჯახში შემოდიხარ კეთ. ანუ კარგი ფეხი მაქვს. კარგი ფეხი იქნება, რა თქმა უნდა. ლამაზი გოხო და კარგი ფეხი. ეს სურვილი თუ გაქვს რომ ახაცოს თქვენი მეკვლა ვიყო? არა. რატომ? არ ჯერა მეკვლაობის. სურვილი თუ გაქვს რომ ახაცოს თქვენი მეკვლა ვიყო? Что-то сказать? Ну, поздравление сделать. Или что? Ну, могу сказать, конечно. Сейчас волосы поправлю.